Formula 1-ის სეზონი აბუ-დაბის დიდი პრიზის გათამაშებით დასრულდა. ეტაპი Mercedes-ის გუნდის ფინელმა პილოტმა ვალტერი ბოტასმა მოიგო. Მან 305 კილომეტრიანი დისტანცია 1 საათში 34 წუთში და 14 წამში დაფარა. ფინიშთან მეორე ბოტასის თანაგუნდელი, სოფლიოს აწუკვე 4-გზის ჩემპიონი ლუის ჰემილტონი მივიდა. ჰემილტონი თანაგუნდელს 4 წამით ჩამორჩა. ფინიშთან მესამე ფერარის გერმანელი პილოტი სებასტიან ფეტელი იყო. ფეტელმა სეზონის საერთო ჩათვლაში მეორე ადგილზე დაასრულა. Mercedes-მა მოიგო კონსტრუქტორთა თასიც. სეზონის შედეგებით Mercedes-მა 668 ქულა მოიპოვა და მეორე ადგილზე გასულ Ferrari-ს მთელი 150 ქულით აჯობა.